ქართული ოცნების მხარდამჭერებს მინდა გთხოვოთ ამ პატარა 20 წამიან ვიდეოს უყუროთ და მერე პატარა კითხვა მექნება თქვენთან. რომელიც წიხლს ურტყამს მოქალაქეს. ხო. მე ვერ დავინახე წიხლის და ფეხის მოქნება დავინახე. კიდე ერთხელ. ფეხის მოქნება დავინახე. თქვენ დაინახეთ? როგორ ხედავთ, აი ძალიან მაინტერესებს. ანუ დგებუაძეს რო დაარტყა მზია მაღლობელმა ვერ დაინახე, ხო? კი ბატონო. და მაშინ ერთ წამი კიდე ერთხელ? კი ბატონო. გადაახვიეთ. ფეხის დარტყმის მომენტი დაინახეთ? თუ ფეხის მოქნების მომენტი დაინახეთ? მაჩვენეთ აბა. რა მიზნით მოიქნია? რა მიზნით მოიქნია, რას ქვია კაცო? არა, რა მიზნით მოიქნია, რას ნიშნავს? მაჩვენეთ კონტაქტი მეთქი. ხო, ალბათ თქვენთვისაც ისეთივე უხერხული საყურებელი იყო, ხო? იმიტომ რომ რეალურად ყველა ხვდებით, რომ ეს ვიდეოც მანამდეც ნანახი ქონდა და მშვენივრად იცოდა იქ რა ხდებოდა და როგორ. მაგრამ აი თქვენი აზრით, აი რისთვის გამს ამ სპექტაკლს, ვის ატყუებს? აი ჩვენ ხო ისედაც ყველაფერი ვიცით, მშვენივრად ზოგი იქ ვიყავით, ზოგის რაღაც ნათესავი თუ მეგობარი იყო იქ, ზოგი საერთოდ ნაცნობია ეს ბიჭი, რომელიც მიიყვანეს ამ ხარებას და დაარტყა და ხო და ვის ატყუებს თქვენი აზრით მეგობრებო, ვის? თქვენ, მათსავე მხარდამჭერებს, რომ ვითომ ისევ აი ეს პოლიცია ამ საშინელებებს მარტო ნაცების დროს აკეთებდნენ და არა, ისინი თითქოს რაღაცა მათ დროს ესეთი არ ხდება. ერთადერთი ვინც მათ წარმოდგენას შეიძლება ეს დაიჯეროს, ხართ თქვენ.